როგორ უნდა გამოიყენო ტელეფონში ორი მესენჯერი, ორი ფეისბუქი, ორი ვოტსაპი ან თუნდაც ორი ტელეგრამი. გამოიწეროთ ჩემი გვერდი მსგავსი სიახლეები, რომ არ გამოგჩეს და რასაკურველია დეტალურად მოგიყვები ყველაფერს. Android-ის მომხმარებლები შედიხართ ტელეფონის პარამეტრებში, აქ უნდა აირჩიოთ დამატებითი ფუნქციები და შეხვიდეთ Dual Messenger-ში. აქ დაგხვდებათ ყველა აპლიკაცია, რომლის გაურმაგებაც შეგიძლიათ. საჩვენებლად მოდი მესენჯერი გავაურმაგოთ, იგივენაირად გააკეთებთ რა თქმა უნდა სხვა აპლიკაციებსაც, გააქტიურებთ გვერდით ხილაქს, დაინსტალირებთ და ეგაა. ამის შემდეგ მენიუში მეორე მესენჯერიც გამოჩნდება, რომელსაც სულ სხვა ანკეტისთვის გამოიყენებთ. ვინ რისთვის გამოიყენებთ უმეტესობა ამ ფუნქციას წინასწარ ვიცი, თუმცა რადგან ხშირად მეკითხებით, ბუნებრივია ვალდებული ვარ, რომ გიპასუხოთ. რა შეიძლება Apple-ის მომხმარებლებს სამწუხაროდ ეს ფუნქცია არ აქვს და თუ iPhone-ი მსგავსი ახლეს როდისმე შემოგთავაზებს, აუცილებლად შეგატყობინეთ. ჩემი გვერდის გამოწერა კი რა თქმა უნდა არ გავიწყდებათ და წინ ძალიან ბევრი სიახლე გეუდებათ, რომელიც არ უნდა გამოდოთ. მადლობა ყურადღებისთვის.